ინციდენტის ზუგდიდში დღეს დილით სამხარეო ადმინისტრაციის შენობის წინ ერთ-ერთმა გარემოვაჭრემ თავის დაწვას სცადა. უკვე მეორე დღეს ზუგდიდის სამხარეო ადმინისტრაციის შენობასთან გარემოვაჭრების აქცია მიმდინარეობს, ისინი გარემოვაჭრობის დაშვებას ითხოვენ. ბაზრის ადმინისტრაცია კი მათ ალტერნატიულ ფართს თავაზობს. გარემოვაჭრები ირწმუნებიან, რომ ადმინისტრაცია ყველა მოვაჭრის ფართი დაკმაყოფილებას ვერ ახერხებს. Თავის დაწვა ერთ-ერთმა მოვაჭრემ პირდაპირ ზუგდიდის ადმინისტრაციული შენობის წინ სცადა, თუმცა მას ხელი აქციის სხვა მონაწილეებმა შეუშალეს. შეკრებაზე შეუძლოდ გახდა რამდენიმე სხვა გარემოვაჭრეც. მათ დასახმარებლად სასწრაფო დახმარების ბრიგადის გამოძახება გახდა საჭირო. გარემოვაჭრეების თქმით, გუშინ საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრმა კახაქირია მათ საკუთარ ადგილებზე დაბრუნების უფლება მისცა, თუმცა იქ მისულებს ვაჭრობა უკვე პოლიცია მოუკრძალა. მივედი ჩვენ, გვინდოდათ ის ტავარი სახება და რო დამდგარიყავით, მაგრამ არ მოგცეს ნება. პოლიციელები მოვიდნენ, გვეჭუბებოდნენ, არ არის ხო ადგილისისა, თქვენ იოდეთ წარიოს შიგნით შედითო. დღევანდელ აქციაზე მოვაჭრეებმა არსებული პრობლემების შესახებ პრეზიდენტის სახელზე მიმართვაც დაწერეს. წერილს უმზადებთ პრეზიდენტს, დღეს მობრძანდებაო ანაკლიაში და დავახვედრებთ თავის ამომრჩევლებს, როგორ სტანჯავენარ და როგორ აწამებენ. გარემოვაჭრეებს ალტერნატიული ფართი ბაზრის დირექტორმა გია კანკიამ დღეში სამლარად შესთავაზა, თუმცა მოვაჭრეების განცხადებით იქ ანტისანიტარია და ფართიც ყველა მათგანისთვის საკმარისი არ არის. თავიდან ბოლომდე ადგილი ცარიელია. ნახე და რამოდენად ფართულია ცარიელი. მოვაჭრეების აქცია ამ დროისთვის დაშლილია. ისინი იგივე მოთხოვნების შეკრებას ორშაბათიდან გეგმავენ. მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში კი პროტესტის გაგრძელებას უკვე თბილისში, პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან გეგმავენ.